აი ამ ხალხს რომელიც მოეთხოვა კანონიერი მთავრობის გაბრუნება რომელ კანონიერი მთავრობის ეგ იგი არა კანონიერი მთავრობა ეს ხალხი რომ იყურა დამხელა მიტინგები იმართება დღესდღეობით თბილისში. აი ცუდად ეს ხალხი არის კერძო კამპანიის წევრები. შემოლაულად დააპატიმრო ის მიტინგი მარტო. ზარ არ შეიძლება გარდამონდა საქართველოს. და ყველა დაიჭერენ კიდევაც, ვიჩ არ არის მიტინგი. აი ეს გინდა და გაგულა. აი ეს